ჯავდებული მიხეილ სააკაშვილი დღეს დაკავებული იქნა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ და სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულების მიზნით მოთავსდა შესაბამის პენიტენციურ დაწესებულებაში. საჯარო ინტერესიდან გამომდინარე, საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ მიხეილ სააკაშვილი სამი ინსტანციის სასამართლოს განაჩენით ცნობილია დამნაშავედ ვალერი გელაშვილის სცენის და სანდრო გირგვლიანის სისხლის სამართლის საქმეებზე და სასჯელი ზომად განსაზღვრული აქვს თავისუფლების აღკვეთა 6 წლის ვადით. აღნიშნულ საქმეებზე სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილებების საბოლოოა და არ საჩივდება. გარდა ამისა, მიხეილ სააკაშვილი ბრალდებულია ტელეიმედის დარბევის, 7 ნოემბრის დარბევის და პატარკაციშვილის ქონების უკანონო დაუფლების, აგრეთვე სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის კუთვნილი 9,24,367 ლარის მისი პირადი მიზნებისთვის გაფლანგვის ფაქტებზე და ამ საქმეებზე მიმდინარეობს განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში. ვალერი გელაშვილის ცემის ფაქტზე მიხეილ სააკაშვილი სამი ინსტანციის სასამართლოს განაჩენით ცნობილია დამნაშავედ ჯანმრთელობის განზრახვწინე დაზიანების ორგანიზებისა და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისთვის, რამაც ფიზიკური პირის უფლების და სახელმწიფოს კანონიერი ინტერესის არსებითი დარღვევა გამოიწვია. საბოლოოდ, სასჯელი სახე და ზომად განსაზღვრული აქვს თავისუფლების აღკვეთა 6 წლის ვადით. გამოძიების დადგენილია, რომ 2005 წლის 14 ივლისს იმჟამინდელი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მიმართ გამოქვეყნებული შეურაცხყოფელი სტატიის გამო მიხეილ სააკაშვილის, ივანე მერაბიშვილის და ერეკლე კოდუას ორგანიზების კუდის სპეცრაზმის თანამშრომლები შურისძიების მიზნით თავს დაესხნენ პარლამენტის წევრ ვალერი გელაშვილს და ცეცხლსასროლი იარაღის კონდახების გამოყენებით სასტიკად სცემეს. ასევე გასტაცეს ცეცხლსასროლი იარაღი, თანხა და ძვირფასი ნივთები. თავდასხმის შედეგად ვალერი გელაშვილმა მიიღო ცხვირის და სახის ძვლების მრავლობითი მოტეხილობა, რამაც სახის წარუშლელი დამახინჯება გამოიწვია და სიცოცხლისთვის სახიფათო მძიმე ხარისხის დაზიანებად შეფასდა. სანდრო გირგვლიანის საქმეზე მიხეილ სააკაშვილი სამი ინსტანციის სასამართლოს განაჩენით ცნობილია დამნაშავედ პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე. სანდრო გირგვლიანის ყველობაში გასამართლებულ პირთა წინასწარი შეთანხმებით შეწყალების ეპიზოდში და ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონის გამოყენებით საბოლოო სასჯელი სახით განსაზღვრული აქვს 3 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა. გამოძიების დადგენილია, რომ 2006 წლის 27 იანვარს თბილისში კაფე შარდენბაში თამარ მერაბიშვილის, დავით ახალაიას, ოლეგ მელნიკოვის, გურამ დონაძის და სხვებს ამავე ბარში მყოფ სანდრო გირგვლიანთან და მის მეგობარ ლევან ბუხაიძესთან მოუხდათ ურთიერთ შელაპარაკება. წარმოქმნილი კონფლიქტის საფუძველზე შურისძიების მიზნით დავით ახალაიას დავალებით კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა სანდრო გირგვლიანი და ლევან ბუხაიძე ძალის გამოყენებით გაიტაცეს ქალაგარეთ, ოქროყანის სასაფლაოზე. და ასევე დავით ახალაიას დავალებით უმოწყალოდ სცემეს და აწამეს. კუდის თანამშრომლებმა დამცირების მიზნით გაუსაძლეს სიცივესა და ყინვაში გააშიშვლეს ლევან ბუხაიძე, ხოლო სანდრო გიგულიანის გაშიშვლება შეძლეს მხოლოდ წელზემო და მჩხვლეტავი ბასრის საგნის გამოყენებით სხეულის სხვადასხვა არეში მიაყენეს მრავლობითი ჭრილობები, მათ შორის 12 ნაკვეთ ნაჩხვლეტი ჭრილობა კისრის არეში. გარდა ნაკვეთ ნაცვლეთი ჭრილობებისა, სანდრო გიგულიანს მიაყენეს ნაკვეთი ჭრილობები მარცხენა ზედა კიდურის არეში. მას ხეულზე ასევე აღენიშნებოდა მრავლობითი სისხლნაჟღენთები და ნაჭლევები, რის შედეგადაც იგი გარდაიცვალა. აღნიშნულ საქმეზე 2006 წელს გასამართლებული იქნენ კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლები, რომლებიც საჯელახსულების ნომერ 10 დაწესებულებაში იმყოფებოდნენ კომფორტულ და პრივილეგირებულ მდგომარეობაში. სასჯელის მოხდის პერიოდში საპატიმრო დაწესებულებას ტოვებდნენ ყოველგვარი დოკუმენტაციის და ნებართვის გარეშე და პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილთან წინასწარი შეთანხმებით მის მიერ 2008 წელს შეწყალებულიც იქნენ. გარდა აღნიშნული საქმეებისა, თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს მიხეილ სააკაშვილის ბრალდების სისხლის სამართლის საქმის განხილვა ტელეიმედის დარბევის, 7 ნოემბრის დარბევის და პატარკაციშვილების ქონების დაუფლების ფაქტებზე. დანაშაული გათვალისწინებული სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით, რაც სასჯელის სახე და ზომა ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 5-დან 8 წლამდე ვადით. გამოძიების დადგენილია, რომ 2006-2007 წლებში ტელეიმედის ეთერში გავიდა არაერთი მწვავე სიუჟეტი, რაც რადიკალურად მიუღებელი აღმოჩნდა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილისთვის.
რომელმაც ბადრი პატარკაზიშვილის მიმართ განახორციელა მუქარა რათა ამ უკანასკნელს ნებაყოფლობით დაეთმო ტელევიზია. წინააღმდეგ შემთხვევაში მის მიმართ დაიწყებოდა სისხლის სამართლებრივი დევნა და მოხდებოდა როგორც ტელეიმედის, ასევე სხვა ქონების იძულებით ჩამორთმევა. მიუხედავად მუქარისა, ბადრი პატარკაზიშვილმა არ დათმო ტელევიზია და მისი შენარჩუნებისთვის უფრო მეტი გარანტიის შექმნის მიზნით 2007 წლის ნოემბერში ტელეიმედის მართვის უფლება გადასცა ამერიკის შეერთებულ შტატებში რეგისტრირებულ მედია მაგნატს. საზოგადოებაში დაგროვილი მასობრივი უკმაყოფილება ხელისუფლებისადმი 2007 წლის ნოემბრის საპროტესტო აქციებში გადაიზარდა. 2007 წლის 4 ნოემბერს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩატარდა თათბირი, რომელსაც სხვა თანამდებობის პირებთან ერთად ესწრებოდა საქართველოს გენერალური პროკურორი ზურაბ ადეიშვილი. თათბირზე ივანე მერაბიშვილის მხრიდან გაიცა უკანონო დავალება, რომ ძალოვანი უწყებების გამოყენებით მომხდარიყო მომიტინგეთა ცემა და მათ მიმართ აქ კანონით აკრძალული საშუალებების გამოყენება, რა გზითაც მოხდებოდა ქვეყანაში საპროტესტო ტალღის ჩახშობა. 2007 წლის 7 ნოემბერს პარლამენტის შენობის წინ მყოფი მოშიმშილე მომიტინგეებს გაფრთხილების გარეშე დილის საათებში თავს დაესხნენ ხელკეტით შეერაღებული პოლიციის თანამშრომლები და ძალის გამოყენებით დაარბიეს. აღნიშნულმა ფაქტმა გამოიწვია საპროტესტო აქციის მონაწილეთა რაოდენობის გაზრდა, რომელთა დასაშლელადაც გამოიყენეს არაპროპორციული ძალა და კანონით აკრძალული არალეტალური იარაღი. სემეს სახალხო დამცველი პოლიტიკური პარტიის წევრები, ჟურნალისტები, ხოლო მომიტინგეებს, რომლებიც თავს აფარებდნენ შენობებს, სპეცრაზმი ფიზიკურად უსწორდებოდა. მომიტინგეთა ხელახალი შეკრების აღსაკვეთად საქართველოს კონსტიტუციის და მოქმედი კანონმდებლობის დარღვევით, საქართველოს პრეზიდენტის და უმაღლესი მთავარსარდლის მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილებით, რუსთაველის გამზირის მიმდებარე ტერიტორიაზე გამოყვანილი იქნა თავდაცვის სამინისტროს შეერაღებული ძალების პირადი შემადგენლობა, რომელსაც ადგილზე ხელმძღვანელობდა თავდაცვის მინისტრი დავით კეზერაშვილი. გარდა ზემოაღნიშნულისა, შინაგან საქმეთა მინისტრის ივანე მერაბიშვილის დავალებით, ბადრი პატარკაციშვილის კუთხით თაწმინდის პარკის ტერიტორიაზე სამართლებრივი საფუძვლის გარეშე შეიჭრნენ დაცვის პოლიციის დეპარტამენტის შეერაღებული სპეცრაზმელები, რომლებმაც უკანონო დაიკავეს აღნიშნული ტერიტორია და გამოაძევეს თანამშრომლები. მიხეილ სააკაშვილმა გამოიყენა შექმნილი სიტუაცია, საქართველოს კონსტიტუციისა და მოქმედი კანონმდებლობის დარღვევით გადაწყვიტა ძალოვანი უწყებების გამოყენებით ტელეიმედის დარბევა და მაუწყებლობის ეთერიდან გათიშვა. 2007 წლის 7 ნოემბერს შინაგან საქმეთა მინისტრის ივანე მერაბიშვილის და გენერალური პროკურორის ზურაბ ადეიშვილის დავალებით სამართლებრივი საფუძვლის გარეშე ტელეიმედის შენობაში უკანონოდ შეიჭრნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს სპეცდანიშნულების რაზმები და ოპერატიული თანამშრომლები. მათ მიზანმიმართულად დაამსხვრიეს საერთაშორისო ჩართვის აპარატურა, გამორთეს ტელეკომპანიის სატელევიზიო სიგნალი, ამასთან ჟურნალისტებს და ტელეკომპანიაში მყოფ პირებს, ასევე იქ დასაქმებულ პერსონალს მიაყენეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა. მათ შორის ტელეიმედის ეზოში ჟურნალისტების წინააღმდეგ პოლიციის შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნათა იგნორირებით გამოიყენეს არალეტალური იარაღი. აღნიშნული მოვლენების შემდგომ ერთი თვის განმავლობაში ტელეკომპანიის ტერიტორია ბლოკირებული ჰქონდათ ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლებს. კიდევ ერთი მიხეილ სააკაშვილის ბრალდების სისხლის სამართლის საქმე, რომლის განხილვაც მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოში, შეეხება სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის კუთვნილი 9,024,367 ლარის გაფლანგვის ფაქტს. აღნიშნულ საქმეზე მიხეილ სააკაშვილი ბრალდებულია სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით ჩადენილი ფულადი თანხის დიდი ოდენობით გაფლანგვისთვის, რაც სასჯელის სახე და ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 11 წლამდე ვადით. გამოძიებით დადგენილია, რომ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მის მიერ საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივად გამოყენების ფაქტების გამჟღავნების თავიდან აცილების მიზნით საიდუმლო ფორმით პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან მისი უშუალო დაქვემდებარებაში ყოფი სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურისთვის გამოყო თანხები. 2009 წლის 1 მაისიდან 2013 წლის 25 თებერვლამდე მიხეილ სააკაშვილის დავალებით და ორგანიზებით მისი პირადი მიზნებისთვის აღნიშნული თანხიდან არამიზნობრივად დაიხარჯა სახელმწიფოს ბიუჯეტის კუთვნილი 9,024,367 ლარი. აქვე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართ არსებული სისხლის სამართლის საქმეებში მტკიცებულებათა სტანდარტის შესაფასებლად საქართველოს პროკურატურის მიერ მოწვეული იყვნენ უმაღლესი კვალიფიკაციის მქონე საერთაშორისო ექსპერტები.
ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტის ორგანიზებული დანაშაულისა და რეკეტის განყოფილების ყოფილი უფროსი პოლ კოფი, ისრაელის ყოფილი სახელმწიფო პროკურორი მოშე ლადორი და იუგოსლავიის საერთაშორისო სისხლის სამართლის ტრიბუნალის მთავარი პროკურორის მოადგილე სერ ჯეფრი ნაისი. საერთაშორისო ექსპერტების შეფასებით, სისხლის სამართლის საქმეებში არსებული მტკიცებულებები ქმნიდა საკმარის სტანდარტს მიხეილ სააკაშვილის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დასაწყებად. იმის გათვალისწინებით, რომ ჟავდებული მიხეილ სააკაშვილი სამი ინსტანციის სასამართლოს განაჩენით ცნობილია დამნაშავედ და სასჯელის ზომად განსაზღვრული აქვს თავისუფლების აღკვეთა 6 წლის ვადით, სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულების მიზნით მიხეილ სააკაშვილი მოთავსდა შესაბამის პენიტენციურ დაწესებულებაში. ამასთან გაცნობებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარეობს გამოძიება მიხეილ სააკაშვილის მიერ საზღვრის უკანონო კვეთის ფაქტთან დაკავშირებით. დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 354 მუხლით. საქმეზე აქტიურ რეჟიმში ტარდება ყველა საჭირო საგამოძიებო და საპროცესო მოქმედება. მადლობა.